სხვადასხვა შენობებში თვითნებურად შესახლებული დევნილების საკითხის შესწავლის მიზნით სპეციალური ჯგუფი ჩამოყალიბდა. ეს გადაწყვეტილება საქართველოს განსახლებისა და ტოლვითა სამინისტროში სამეთვალყურეო საბჭოს რიგ გარეშე სხდომაზე მიიღეს. სამუშაო ჯგუფები სამინისტროს, საერთაშორისო და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლობით დაკომპლექტდა. უახლოეს პერიოდში იგეგმება უშუალო შესწავლა საკითხის დეტალური გარკვევა ოჯახის საჭიროებების, იმ ოჯახების საჭიროებების, რომლებიც შესულნი არიან სხვადასხვა შენობებში და მხოლოდ აი ამ ინფორმაციის და მონაცემების გაანალიზების შემდგომ იქნება მიღებული კონკრეტული გადაწყვეტილებები. შეგახსენებთ, რომ 3 ოქტომბრიდან 715 დევნილთა ოჯახი თბილისში, კერძო და სახელმწიფო მფლობელობაში არსებულ 15 ობიექტზე შეიჭრა. სახლებების ტალღა იყო ადრეც, უბრალოდ შემდგომ 2011 წლებში მოხდა ასეთი შენობების დაცლამდე გამოსახლება დევნილების გასათავლოდეს პროცესები და შემდგომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში მსგავსი ფაქტები მეტად არმსმენია, რომ ცალკე შენობაში მოხდა იყოს დევნილების შესახლება. არ ვიცი ნამდვილად ვერ გეტყვით რა შეიძლება იყოს ამის მაპროვოცირებელი, რომ ეს მასიურად დაიწყო შესულ სხვადასხვა. ტოლვილთა და განსახლების მინისტრის დალი ხომერიკის განცხადებით, უახლოეს მომავალში სამუშაო ჯგუფები დეტალურად შეისწავლიან დევნილი ოჯახების მდგომარეობას, რაც უზრუნველყოფს დევნილთა მიერ უკანონოდ დაკავებული ფართების გამოთავისუფლების პროცესის გამჭვირვალობას. სამინისტრო გამოიყენებს ყველა შესაძლო რესურს, რომელიც მას ამ წუთისთვის გააჩნია იმ ოჯახებისათვის, რომელთაც პირველადი საჭიროება აქვთ. რა თქმა უნდა, ეს იქნება სამეთვალყურეო საბჭოს მხრიდან ამ შერეული ჯგუფების სამუშაო პროცესში მიღებული გადაწყვეტილება. პირველ რიგში უნდა შედგეს საერთო მონაცემთა ბაზა და დადგინდება ალბათ საჭიროებები და ასევე რიგითობა დევნილების მხრიდან.